თბილისის საქალაქო სასამართლოს მედიაციის საპილოტო პროექტის შუალედური ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართა. შეხვედრაზე ისაუბრეს მედიაციის აუცილებლობაზე მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარემ. განმარტა, რომ მედიაცია მიმართულია ნებისმიერი სახის კონფლიქტის გადაჭრაზე მოლაპარაკებების გზით და მისი ამოცანაა ორივე მხარეს დაეხმაროს ოპტიმალური შედეგის მიღებაში. შეხვედრაზე ასევე სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. საპილოტო პროექტის ფარგლებში მედიაციის ინსტიტუტმა გაამართლა, მოსამართლეებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს ამ ინსტიტუტის პოპულარიზაციაში და გარკვეული საქმეები გადაეცა მედიაციას და მინდა გითხრათ, რომ წარმატებულია უმრავლესობა ამ საქმეებისა. მემორანდუმი უნდა გაფორმდეს იგივე თბილისის საქალაქო სასამართლოს ადვოკატთა ასოციაციის და ბევრი სხვა ორგანიზაციის მონაწილეობით. ეს პროექტი ვფიქრობ, რომ სასამართლოს კიდევ ერთხელ ხელს შეუწყობს, თუნდაც საქმეთა სიმრავლის გამო და სხვადასხვა მიზნების გამო, რომ დავის ალტერნატიული გადაწყვეტის ხერხები კიდევ ერთხელ წახალისებული და წარმატებული იყოს საქართველოშიდაც.